ცუდი როლი ყავდა ქართველი და მე არ ვიყავ რუსი და ჩვენ არა ვართ რუსეთის შტატი და დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ. შემდეგ მეორე 15 მომიწია იმის ახსნა, რომ რატომ არ ამოს არანაირი ურთიერთობა ქართულ კინოინდუსტრიასთან და ბოლოს 15 ისინი იმაზე როცა უთხრობენ საქართველოში ტრენდი, ქართულ კინოინდუსტრიის ტრენდი კვლავ არის ეს ძველი ბიჭები, ნარკოტიკები. ასე რომ ესეთი კითხვა იყო, რომ ჩვენ ეს მოვითავეთ ნაიარევის სახის მერე და თქვენ შეიძლება ეს კონშელები და მაგრამ აღარ თქვენ აი ძალიან გაუგებარია მათთვის, რომ ადამიანი რომელიც ასოცერალტ გილდიის გილდია გასაოცრ რეკომენდაციებს არანაირი პროდუქტი არ აქვს შექმნილი შენ ქვეყანაში. ეს გარდა ნუ საგრაფა არის შესაძლებელი ასე აპლიკაციები ყოველსები არის. Ну, ასეთი ერთ-ერთი გრაფა საერთოდ უცხო თუ აქვს რამე გამოქვეყნებული. და ისიც ძალიან გაუგებარია, თუ შეიძლება არაფერი არ მეწერა. თუ ასე არაფერი არ მოს გამოქვეყნებული და თვითონ იქ რაღაც სტანდარტებია, რომ ვიღაც ადამიანი სადაც აეტაპებს ამერგული ოცნების სტანდარტებს, ვთქვათ, რომ მე როგორი არის ამერგული ოცნება, შეხაშია მალანის სცენარისტი. და ნუ ეს არც ერთი ეტაპი არ ქონდა, აქვს გავლილი ამერგული ოცნების პედაგოგი ვიტი და შეამალანთან.